მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს ჩვენ ახალციხის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის შესახებ ვისაუბრებთ. ბიუჯეტის პროექტი ბიუჯეტი ჯერ დამტკიცებული არ არის, თუმცა გვაქვს სამუშაო ვერსია, რომლის შესახებაც დღეს ჩვენთან ისაუბრებს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ბატონი გურამ მელიქიძე. მადლობა მომბრძანებისთვის სტუდიაში, ბატონო გურამ. დავიწყოთ იმით, რომ თქვენ ქონდათ უკვე პრეზენტაცია იმ ბიუჯეტის პროექტის და იმ პერიოდში თქვით, რომ ბიუჯეტის 2020 წლის ბიუჯეტი შეადგენა 15.500.000 ლარს. ხომ არ გაიზარდა ეს თანხა სამუშაო პროცესში როგორ მიმდინარეობს? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. დღეს მიმდინარეობს 2020 წლის ბიუჯეტის უკვე დაკოლექტირებული სამუშაო ვერსიის დასრულება და შემდეგში უკვე საკრებულოში წარდგენა საბოლოო დამტკიცებისათვის. პირველი ვერსია, როდესაც ჩვენ მქონდა 15.500.000 ლარზე, მას შემდეგ ჩვენ ცენტრალური ბიუჯეტიდან მივიღეთ სპეციალური ტრანსფერის სახით 400.000 ლარი გამოგვეყო დამატებით, იმიტომ რომ მათ მოგვცა საშუალება ასევე 100.000 ლარი დამატებით გამოინახოს აი ამ ხარჯებთან მიმართებაში და მდინარე 2020 წლის ბიუჯეტის საბოლოო ვერსია იქნება 16 მილიონი ლარი, იმაზე მეტი, ვიდრე თქვა ჩვენ გასული წლის დასაწყისში. მაგრამ საკმაოდ დიდი შრომა, დიდი მუშაობა მოგვიწია ამ პერიოდის განმავლობაში, რომ აი ეს ნამდვილი სახსრები გამოძებნილიყო და კიდევ უფრო მეტად ისაღებული ვალდებულებები, რაც ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი მუნიციპალიტეტის წინაშე გვაქვს, რომ კვლავ შეგვესრულებინა 2020 წელს, იმიტომ რომ 2020 წელიწადი კიდევ უფრო ბევრი საქმიანობა გვექნება განსახორციელებული სხვადასხვა მიმართულებით. ეს იქნება როგორც ინფრასტრუქტურული კუთხით, ეს იქნება როგორც ასევე სოციალური მიმართულებით, მოსახლეობის ცხოვრების დონის ამაღლების მიზნით და ასევე საინტერესო კულტურული ღონისძიებებით, რომელიც ისე თქვენ რომ ჩვენი ქალაქი შეიძლება ითქვას წარმატებული ტურისტულ ცენტრად მოიაზრება და მოიხსენიება უკვე არამარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ ქვეყნის გარეთაც. აქედან გამომდინარე ეს მრავალფეროვნება კულტურული ღონისძიებების, კულტურული სხვადასხვა ჩატარებით, სხვადასხვა ღონისძიების ჩატარებით კიდევ უფრო მეტად შეუწყოთ ხელი მიმზიდველი ტურისტული გარემოს შექმნას. პრიორიტეტები როგორ იქნება გასულ წელთან და შედარებით? მაგალითად, გასულ წელს ინფრასტრუქტურა იყო ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მთავარი პრიორიტეტი, თუმცა წელს უფრო მეტი თანხა დაიხარჯება განათლებაში, რამდენადაც მე ვიცი. ყოველ შემთხვევაში ბიუჯეტის პირვანდელ პროექტში ესეთ იყო ვერსიაში, ესე იყო გაწერილი. როგორ გაიწერა პრიორიტეტები ის მიხარჯა? პრიორიტეტები მინდაც თითქოს იგივე დარჩება, არის ინფრასტრუქტურა, კვლავ იქნება წარმართველი ძალა და იმიტომ რომ კიდევ გვაქვს დარჩენილი გარკვეული ვალდებულებები ჩვენი მოსახლეობის წინაშე, როდესაც რამაც აუცილებლად გვინდა რომ 2020 წელს მაქსიმალურად დავასრულოთ ამ მიმართულებით. ასევე ვიცით თქვენ რომ სახელმწიფო პოლიტიკას და სახელმწიფოს ბიუჯეტის გარკვეულ წილად ყველაზე მეტად განათლების მხრივ იქნება გაზრდილი დაფინანსება. 3 მილიონზე მეტი იქნება ხო ჩვენთანაც? უკვე გაზრდილი არის 3 მილიონზე მეტი არის ეს 3 მილიონი თითქმის მარტო მხოლოდ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებას ექნება, ამის გარდა არის კულტურული სამსახური თვითონ მუნიციპალიტეტისა, ასევე არის კულტურული IP, რომელიც ძალიან წარმატებულად მუშაობს როგორც ქალაქში ისე თემში და უამრავ ღონისძიებებს აწყობთ უადებო. და ასევე სკოლებისთვის იქნება გაგა. სკოლებთან მიმართებაში სკოლებს ეს დელეგირებული უფლებამოსილებაა და სკოლებს ჯერჯერობით ჩვენ დავლოდებით, პროექტი იქნება სკოლები, გაგრძელდება ამბულატორიების კუთხით და აი ამ სკოლების ინფრასტრუქტურასთან მიმართებაში გვექნება უკვე სახელმწიფოდან უგებულობთ ამ თანხას, ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტიდან სკოლების რეაბილიტაციაზე თანხა არ იღებს. ამისთვის ცალკე გამოიყოფა ეს დელეგირება. ამისთვის ცალკე არის დელეგირება, ამისთვის იყოფა ცალკე სახელმწიფო სპეციალური კაპიტალური ტრანსფერის სახით, რომელიც მოგვივად და ჩვენ შემდეგში უკვე იმ პროექტების სახით, რომელიც უკვე პრიორიტეტების მიხედვით იქნება სკოლებში მოხდება განხორციელება. წეღან ახსენეთ, რომ განათლების მუხლიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იქნება თანხა, მნიშვნელოვანად წავა საბავშვო ბაღების სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებისთვის. რას მოიცავს ეს თანხა? მშენებლობას უგულისხმობთ ამაში, ინფრასტრუქტურას უგულისხმობთ, რეაბილიტაციას მათ თუ რას?
ძირითადად ეს თანხა, რომელიც განათლებას წავა, ეს არის ძირითადი ნაწილი ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტიც თუ არის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები. აქ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება ორი ახალი დაწესებულება გვემატება უკვე თემში, ამასთან ერთად კვების სტანდარტები, რომელიც საჭირო არის იმ კალორიულობის მიხედვითაც ჩვენმა აღსადელება უნდა მიიღოს, ამ მიმართულებით იქნება დამატება და მიმდინარე კაპიტალური რემონტებისთვისაც იქნება თანხა გამოყოფილი, იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეული ნაწილი ქალაქის თემის არის სჭირდება რეაბილიტაცია და აქედან გამომდინარე, აი ეს თანხები, მაგრამ ძირითადი თანხა იქნება კვების უზრუნველყოფაზე, ბავშვების სწორი, ვთქვათ, იმ აღზრდასთან დაკავშირებით, იმ ახალ სტანდარტების შესაბამისად სასკოლო მზაობის პროგრამის კიდევ უფრო დახვეწასთან მიმართებაში, გარკვეულ ტრენინგ სემინარების ჩატარება ჩვენ აღზრდილებისათვის, რომელიც საშუალებას მოგვცემს, რომ ჩვენ გავზარდოთ და მზაობის პროგრამა უკვე ისეთი იყოს, როდესაც უკვე ჩვენი სკოლამდელი აღზრდასებულების ბავშვი მივა უკვე, ეს სრულად იქნეს აბსოლუტურად დათვისებული, რასაც დღეს, ვთქვათ, უკვე გვაქვს ამ მიმართულებით. უკვე რამოდენიმე წელიწადია გადავედით ჩვენ ამ სასკოლო მზაობის პროგრამაზე, თითქმის ყველა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში არის სასკოლო მზაობის ჯგუფები, სადაც უკვე სპეციალური პროგრამით მიმდინარეობს მეცადინეობა. სკოლაში შესასრულებლად ეს არ ნიშნავს, იქ წერა კითხოთ, მაგრამ ის ასწავლიან იმ აუცილებელ ნაწილებს, რომელსაც ჭირდება პირველ ეტაპზე, რომ მას უნარჩვევები ჰქონდეს იმ ბავშვს, რომელსაც მივა სკოლაში. ორი ბაღი ახსენეთ ბატონო გურამ, ვაქვს უკვე გეგმა, სად შეიძლება აშენდეს ეს ორი ბაღი და რამდენად გამოათავისუფლებს ადგილებს ბაღებში? გაშენებული ეს არის თემში იქნება, მაგრამ რომელიც უკვე გაკეთებულია დარბაზი და ქალაქში ჩვენ გვაქვს ორი, ერთი მისა, რომელსაც უკვე MGF-ის პროგრამით უნდა მოხდეს მისი აშენება ყოფილი სასაზღვრებოს ტერიტორიაზე, რომელიც მთლიანად შეიძლება ითქვას გარკვეულწილად აი იმ ახალ უბანში დააბალანსებს ბავშვების გადანაწილების პროცესს და ასევე გეგმაში გვაქვს უკვე კიდევ ერთი ბაღის რეაბილიტაციის პროცესი, რომლის მიხედვით, რომელიც საერთოდ მთლიანობაში ქალაქში ორი ბაღი, რომელსაც მოხდება რეაბილიტაცია და მშენებლობა, ხა იცით თქვენ, რომ თამარაშვილის ბაღზე ველოდებით რაღაცებს რომ გარკვეულწილად რეაბილიტაცია ჩაუტაროთ და აი ამ ბაღების რეაბილიტაციის შემდეგ ქალაქში აბსოლუტურად საკმარისი იქნება ჯგუფების, იქნება სწორედ სტანდარტებთან მიმართებაში ჯგუფებში ბავშვების რაოდენობა და კიდევ უფრო მეტად გავზდით ჩვენ აი ამ სწავლების პროცესებს ჩვენ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებში. ანუ 2000 წელს უნდა ველოდოთ 2000 2018 აღზრდელი ყოს, თუმცა არიან სკოლებში ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ბავშვების ძირითადი ნაწილი ყავს თავმოყრილი სწორედ აი ამ დაწესებულებებში. და მის გარეშე ბავშვები არ ყავს უკვე. კი, რამოდენიმე ერთად უწევთ, ესაა ცოტა შორმანძეზე უწევთ გადაადგილება ამ ბავშვებს, მაგრამ ფაქტიურად ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ ეს საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი არის ჩვენი ბენეფიციარებს და ჩვენი მშობლებისათვის და საკმაოდ დიდი ხელშეწყობა. ხაზი რომ აი კვების რაციონი გვაქვს ძალიან კარგად, ესა საუკეთესო ხარ. ანუ აქამდე როგორ ხდებოდა და ახლა როგორ დავითვლით ამ კალორიებს, იმიტომ რომ ცვლება ამაში. იმის მიხედვით ითვლება, ჩვეულებრივად კალორიები ითვლება, ყოველდღიურად ითვლება, ყველა იმის მიხედვით არის თქო 1200 1100 1200. მენიუ დგება ამის მიხედვით. ამის მიხედვით დგება კვირის მენიუ, იმის მიხედვით, რომ თქო იქ შედის დამატებით, იქ სახლის კვება შედის ამ კალორიებში და ყველა იმის მიხედვით მენიუ, რომ თანაბრად მიიღონ ბავშვებმა ეს კალორია და დაცულებების მიხედვითაც გამოუმჯობესებთ ამ კალორიებს. გამოუმჯობესება, რა თქმა უნდა, იქნება გამომდინარე, რომ აი ეს არის აუცილებელი. მე მგონია, რომ ჩარშენ უკვე გასულწლებში საკმაოდ კარგად მოახერხეთ ესა, საკმაოდ ხარისხიან პროდუქტებს ვღებულობდით და მედია, რომ ასე გაგრძელდება ჩვენ კიდე არ მოვაკლებთ მათ
ხელშეწყობას და ჩვენ ვახსენეთ რამდენიმე სიტყვა, რომ გურამ ინფრასტრუქტურის შესახებ, ინფრასტრუქტურაში ყველაზე დიდი თანხა საგზაო ინფრასტრუქტურას მოხმარდება, შემდეგ მოდის წყლის სისტემების რეაბილიტაცია, აი საკანალიზაციო არხებს გულისხმობთ ალბათ წყლის სისტემაში, რამდენადაც ვისი ძალიან ბევრ სოფელში კანალიზაციაა სწორედ პრობლემა. აი წელს გვაქვს თუ არ მომავალ წელს უფრო ცოტა გვაქვს თუ არა ის მოცემულობა, რომ სოფლებში უკვე კანალიზაციების საკანალიზაციო არხების შეკეთებას ვიწყებთ. მოგახსენეთ, რომ დაკავშირებით რომ საკანალიზაციო სისტემა და ეს მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა ხაზი გაუსვა იმას, რომ იმდენი პრობლემები, ძირითადი პრობლემები, რაც თემში იყო მოსახლეობას, ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ აღმოფხვარეთ ეს პრობლემები და ხალხ ყველაზე მტკივნეული დღეს წესებში დადგა უკვე შეიძლება რაღაცას გაუკვირდეს, მაგრამ სწორედ საკანალიზაციო სისტემების მშენებლობა არის მთავარი. ეს საკანალიზაციო სისტემები საკმაოდ ძვირად ღირებული შეუნება, ეს არ არის ძალიან მარტივი საქმე ამ ეტაპზე, ჯერჯერობით, იმიტომ რომ გარკულ ნაწილთან მიმართებაში მიმდინარეობს შესწავლა, თუ როგორ უნდა მოხდეს რა მიმართულებით, რომ ესე მარტივად საკანალიზაციო სისტემებს ჩვენ ვერ გავაკეთებთ ამ ეტაპზე, მაგრამ გვაქვს გარკვეული თანხები და სამუშაოები, იმიტომ რომ სჭირდება პროექტირება, ეს ჯერ მთლიანობაში კიდევ იქ წყლების მიმართულებით გვაქვს ჩვენ კიდე რამოდენიმე სოფელთან მიმართებაში პრობლემები, შიდა განაწილების პრობლემები, რომ მოსახლეობას ეს წყალი მივაწოდოთ, სასმელი წყალი, ხარისხიან წყალი რომ მივაწოდოთ და ამ მიმართულებით იქნება დანახარჯები, მაგრამ პარალელურად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით საკანალიზაციო სისტემების მოწესრიგება არის დარჩება ალბათ სამომავლოდ ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი მუნიციპალიტეტის. და ესეც როგორც გზები, ესევე ეტაპობრივად უნდა აკეთდეს ალბათ წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ, ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვმუშაობთ, რომ დამატებით იქნება დონორებთან მიმართებაში მუშაობთ, ყველა მიმართულებით გვაქვს შეხებები, რომ შესაძლებლობის პარლებშიც დავაინტერესოთ და ჩვენი ინტერესი და მათი ინტერესი დავამთხოთ ერთმანეთს და ამ მიმართულებით კონდეს დახმარების იმედი. გადავიდეთ შემდეგ პრიორიტეტზე, ჯანდაცვის სფეროზე. გვაქვს როგორც ვიცი ცვლილებები აი ამ მუხლში დაფინანსებას რაც შეეხება ფინანსდებოდნენ ადამიანები, თქვენ ახსენთ პრეზენტაციის დროს, რომ ონკოლოგიური პაციენტების რიცხვი გაიზარდა და მათაც ჭირდებათ ეს დაფინანსება, რაღაცა გარკვეული თანხა არის ამისთვის. რა ცვლილებებია კონკრეტულად და რა შემთხვევაში უნდა მოგმართონ მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებმა, სხვა მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებსაც თუ შეუძლია თქვენ მომართვა არ ვიცი ამ დაფინანსებაზე დაკავშირებით, ჯანდაცვის მოხსენებად ისეთი სფეროა, რომ ყველას ჭირდება რაღაცა დახმარება. კი ბატონო, ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი სხვა დანარჩენთან ერთად არის სწორედ ჯანდაცვის მიმართულებით და ჩვენი ბიუჯეტი ამის მიმართულებით ყოველწლიურად ვიზრდება, ახალი პროგრამები, ახალი პროექტები შემოვიდეს როგორც სოციალური, ისე ჯანდაცვის მიმართულებით. აქ მიმდინარე წელს უკვე საკმაოდ სოლიდურად გაგვეზრდება საოპერაციო თანხები. აქ ძირითადად ჩვენ ყველა კატეგორიას ვეხმარებით, აქ გვაქვს იმ ადამიანებს, რომელიც გადასახდელ თანხასთან მიმართებაში გარკვეული დარჩენილი გადასახადი, იქიდან გამომდინარე ვეხმარებით. ნუ განსაკუთრებული შეღავათები და განსაკუთრებული პირობები გვაქვს ჩვენ 75,000 ქულამდე ოფ სოციალ და უცველი ოჯახებისათვის, რომელსაც ცალკე ლიმიტები გვაქვს დანარჩენ ნაწილისთვის, თქვა, რომელსაც არ აქვთ ქულები და სხვა კატეგორიაში ვეჯდება, მათთვის არის ერთჯერადი ეს დახმარებები და არის ეგ გაცემის წესში შესაბამისად ვეხმარებით, უბრალოდ თანხობრივი ნაწილი გავზარდეთ, რომ ცოტა უფრო მეტი შესაძლებლობა მოგვეცეს, რომ მეტად მოвихმაროთ, ისიც რომ გაზრდილი არის ამ მიმართულებით ჯანდაცვის სექტორში თანხები, რაც მოსახლეობისთვის ჩვენი დახმარება უფრო მნიშვნელოვანი ხდება, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ ჩვენ პარალელურ გადახდებს არ ვაწერო, ჩვენ გადასახდელი თანხის ნაწილში ვეხმარებით ჩვენს მოსახლეობას. საყოველთაო ცალკე კერძო სადაზღვო კომპანიები რომ დაუფინანსებენ, იქიდან დარჩენილი თანხის გადასახადში ვეხმარებით. ამასთან ერთად ვცდილობთ ისეთი ტიპის შემოვიტანოთ, რომელიც საშუალებას მოგცევს გარკვეული ჯგუფის ადამიანებს, რომელიც ვერ ხვდებიან დახმარების სისტემაში, რომ ჩვენთან მოხვდეს. ეს არის თქვათ იგი ფსიქიატრიული ტიპის
წამლები შემოვიღეთ იქ გარკვეულწილად მათი დახმარების საშუალებაც აქვს რომ სტაციონარში იყვნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ჩვენ მოახერხოთ მათი დაფინანსება. სერიოზული სიახლები გვაქვს სოციალური კუთხით ახალი რამოდენიმე პროგრამა შემოვიდა ერთ-ერთი არის პირებისათვის შესაძლებელი მქონე პირებისათვის რომელსაც მხედველობითი ზაფთ პრობლემები აქვს მათთვის ვიწყებთ ახალი პროექტი რომელიც მესამე სექტორთან ურთიერთობის შედეგად ახლო და მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ჩვენ მესამე სექტორთან ამ მიმართულებითაც და ყველა მიმართულებიდან განსაკუთრებით ამ მიმართულებით და მათ ერთად იქნა მიღებული გადაწყვეტილება რომ გარკვეულწილად ხმოვანი შეტობინების მიხედვით ვასწავლოთ რამოდენიმე ბენეფიციარს იმისათვის რომ მათ კომპიუტერთან მიმართებაში და არ მარტო კომპიუტერთან მუშაობა ვისწავლონ ამ მუშაობის მიხედვით გარკვეულწილად მიიღონ ეს ინფორმაცია და შესაძლებელია ამის შემდეგ გარკვეული დასაქმებაზეც ვიფიქროთ აი ამ ბენეფიციარებს. ჩვენ დააფინანსებთ ამ სწავლების პროცესს პირველ ეტაპზე პროექტი არის წარმოდგენილი და ამ პროექტის მიხედვით ჩვენ სიახლე დავაფინანსებთ. რა თანხა იქნება ამისთვის? ეს თანხა პირველ ეტაპზე რაც არის წარმოდგენილი არის 4 ბენეფიციართან მიმართებაში და მე ვთქვით ეს როგორი მუშაობს ფაქტობრივად ეს არის საპილოტო პროგრამა როგორ მოხდება რამდენად კარგად მოხდება და რამდენად ეს მესამე სექტორს შეძლებს რომ აი ამ ადამიანებს სწორედ ის მივცეთ რაც ჩვენ გვჭირდება ამის შემდეგ თუ ამ მიმართულებით გავაგრძელებთ მუშაობას. აი 4 ბენეფიციარისთვის რა თანხაა გამოყოფილი? 4 ბენეფიციარის 5000 რაღაც ლარი არის ახლა ზუსტად რო გეტყვით ზუსტადაც მაგრამ კი ბატონო 4 ბენეფიციარისთვის რაღაცა გარკვეული თანხა გვაქვს? ეს არის 4650 ლარი არის, რომელსაც აი ამ ეტაპზე მოხდენ, ეს არის იმ პედაგოგების დაფინანსება, იმ ტექნიკური აღჭურვილობა და ასე შემდეგ. და ადამიანები რომ ასე ძალიან საინტერესო წელს ავიწყეთ შიშიმო პირების რეაბილიტაციის და რეკრეაციის პროექტი. ეს არის გულისხმობს რეადაპტირება შიშიმო ბავშვებისა, რომელსაც არის სხვადასხვა ვარჯიშებს მომის მიხედვითაც სპეციალურად მისთვის გადაყვანა მოხდება სარეაბილიტაციო ცენტრში, ეს არის კობლეთში და ბათუმში თამ სარეაბილიტაციო ჩვენ გვაქვს ასევე ამ ორგანიზაციას ამქრონ რომელიც მოახერხებს ამ ბავშვების ადაპტირებულ ტრანსპორტირებას და გადაყვანას და პირველ ეტაპზე ჩვენ 20 ბენეფიციარის ერთი კურსთან მიმართებაში გვინდა რომ დავიწყოთ, იმიტომ რომ ერთი პერიოდი იყო ამ რამოდენიმე წლის უკან ჩვენ რამოდენიმე ცალკე ინდივიდუალურ პაციენტებს და შიმ პირებს მოეხმარეთ, მაგრამ მათი გადაყვანის პრობლემა დადგა ადაპტირებას ტრანსპორტთან დაკავშირებით და ეხლა ორგანიზაცია რომელიც ამას მოახერხებს ჩვენ მხოლოდ აი ამ ორგან მოეხმარებით და ჩვენ იმაზე უფასოდ წებულობ. ამისთვის აპტერი გადასცა 4000 ლარამდე არის პირველ ეტაპზე გამოყოფილი და ესეც ასევე საპილოტია, როგორ წარმატებული იქნება და როგორ კმაყოფილები დაბრუნდებიან მათი ბენეფიციარები და მშობლები, მის მიხედვით მოხდება თქვა უკვე დამატებით მისი გაფართოება და უკვე ახალი პროგრამის დამატება თუნდაც. ასევე ვაგრძელებთ ჩვენ, ვიცით თქვენ რუსაშან ჩვენ დავიწყეთ მწვანე სახლი, ეგრეთ წოდებული ფრანგული მოდელის აუტისტური სპექტრის და არა მარტო აუტისტური სპექტრის ბავშვებისათვის. სადაც ძალიან საინტერესო პროექტია და საინტერესო შედეგები ალბათ თქვენს ყავით და ძალიან ხშირად აკეთებთ ამ პრეზენტაციებს და ვესწრები რომ მშობლებთან ერთად ბავშვები როგორ გადიან და რა სამუშაოებს ფსიქოლოგის კონსულტაციის ქვეშ და გარკვეულწილად შეიძლება თქვენს ძალიან საჭირო და საინტერესო პროექტი არის აი ეს სწორედ აი ამ კატეგორიის ახალგაზრდებისათვის. ვთვლი რომ ამ მიმართულებით ჩვენ არ უნდა დავზოგოთ და არ ვზოგავთ თითქმის 27000 ლარი აქვს ამ მიმართულებით ჩვენ განსაზღვრული რომ ეს იქნება მათი დაფინანსება. დაფინანსების ესა რომ აი ამ ჩვენმა მომავალში ბავშვებმა მიიღონ სწორი ფსიქოლოგიური დახმარებები და რაც შეიძლება მეტად ინტეგრაცია მოახდინონ უკვე საზოგადოებაში. რა თანხა რჩება ბატონო გურამ ჯანდაცვის სფეროში მოქალაქეების დასაფინანსებლად, თუნდაც ოპერაციო პროცედურების დასაფინანსებლად, ანუ ამისთვის რა რამდენია გაწერილი? ამისთვის მთლიანად აი ამ ყველა სამივე ეს რომ დავფინანსოთ ჩვენ 1.355.000 ლარი გვაქვს, მაგრამ აქ შედის კიდევ რომელსაც არის როგორც სოციალური, ისე ჯანდაცვის ორივე ერთად გვაქვს
დახმარების კუთხით, იმიტომ რომ ანუ კონკრეტულად ვერ ვამბობთ, ერთი ადამიანი რა თანხით შეიძლება ერთი ადამიანი არა, როგორ გააპროგრამისა გაცემის წესები, იქ არის სხვადასხვა კატეგორიის, თქვა და არის კულებრივი რეიტინგული, ეს რამდენი კულა აქიდან გამომდინარე, არის 1000 ლარამდე, არის ზოგიერთი კულა არის 300 ლარი, 600 ლარი, ზოგი არის 1200, 2000, 2500 ლარი, არის ვიქ აი ამ მაშინ ცალკე უნდა გავიაროთ ჩვენ, კარგი იქნება რომ ჩვენი მოსახლეობისთვისაც ყველასთვისაც უხელმისაწვდომი გახდეს ეს სოციალური გაცემის წესი. მუხლობრივად შეიძლება რომ ჩვენ განვიხილოთ და სამუშაო შეხვედრა მიუძღვნათ ამ რომ საინტერესო იქნება რომ აი ამ ადამიანებმა რომ უკვე წინასწარ იცოდნენ ჩვენ ახლა გეგმავთ იქ რაღაც სიახლეებს ელექტრონული მომსახურების კუთხიდან ამ ადამიანებს რომ გაუმარტივოთ რომ ელექტრონულად მოახდინონ მათ განაცხადების მიღება, მე განაცხადების შემდეგ რომ პასუხები კომისიიდან მიიღონ მათ, ამას ველოდებით ახლა უკვე ჩვენ ცენტრალიზებულად წარვადგინოთ იქ და ასევე შეიძლება თქვით რამდენიმე საპილოტო პროგრამაში პირველი 20 მუნიციპალიტეტი იქნება რომელიც აი ამ სისტემაზე გადავა, ახლა მეორე შეხვედრა გვექნება იანვარში და ალბათ ძირითადად ნაცი და ჩვენი მოთხოვნები რაც იყო რომ ჩვენ ნაკლებად შევაწუხოთ ჩვენი მოსახლეობა რამოდენიმე ჯერ არია რომ და თქვა რაღაცა ერთი და იგივე დოკუმენტები მათთვის მან მიიღონ ეს პასუხი თუნდაც SMS-ის სახით იგივე კლინიკებმა მიიღონ ჩვენგან საგარანტიო წერილები უკვე ელექტრონულად და ამ ადამიანებს არ იწვალონ და უკან ბატარონ ეს საკითხი მაქსიმალურად რომ ხელი შეუწყოთ და მაქსიმალურად ამ ადამიანებს იმ თავიანთი ჯანმრთელობის პირობებიდან გამომდინარე ჩვენ კიდე დამატებითი პრობლემები არ შევუქმნათ. აი მოწლებით მუშაობთ და იმედი გვაქვს რომ ალბათ პირველი თვალ მეორე კვარტალისთვის უკვე რაღაც გარკვეულ წელს 2020 წელსთვის ამისთვის მიღწევები გვექნება და ამასაც მე ჩვენ შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ თუ რა ტიპის ეს გვექნება სიახლეები. აუცილებლად, იმიტომ ძალიან საინტერესოა ჩვენი გადაცემის დროს სამწუხაროდ იწურება და დასასრულს მინდა კითხოთ გადმოგიგზავნა თუ არა საკრებულო შესწორებული ვარიანტი თქვენ ახლა რა პროცესში ხართ და როდის და უნდა დამტკიცდეს ეს ბიუჯეტი საპოლოვერცია. საკრებულო გადმოგვიგზავნა ჩვენ შესწორებულ გეგმამ თავისი შენიშნებით და რეკომენდაციებით. ჩვენ დავამუშავეთ, დამუშავების პროცესი თითქმის უკვე დასრულების პირას არის და რაღაც ორშაბათს, სამშაბათამდე უკვე შევა უკვე ხელახლად უკვე ჩვენი ბიუჯეტი და უკვე ამის შემდეგ უკვე თვის ბოლომდე უნდა მოხდინოს საკრებულო მისი დამტკიცება. და კიდევ ერთი, თქვით რომ პირველადი განხელვის შემდეგ მას დაემატა 500.000 ლარი, 16 მილიონი გახდა ჩვენი ბიუჯეტი. აი ეს თანხა თუ არის უკვე გაწერილი? ეს თანხა გაწერილი და ძირითადად სწორედ არაბ ეს წავა სწორედ ინფრასტრუქტურულ განვითარებას. ინფრასტრუქტურას მოხდა. ეს არ წავა ხარჯებში, ეს წავა მთლიანად ინფრასტრუქტურის განვითარებას. კარგი, ძალიან დიდი მადლობა დანგურა, მადლობა მობრძანებისთვის, სტუმრობისთვის, საუბრისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენ 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის შესახებ საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის მერის მოადგილე ბატონი გურამ ელიკიძე. მადლობა რომ გვისმინეთ და გვეყოლეთ ნახვამდის. მადლობა და ნახვამდის.